ნაკრებიდან გადაყენება პარლამენტის თავმჯდომარის, რომელიც პირდაპირ იყო დამნაშავე იმ შეურაცხყოფაში, რომელიც მოგვაყენეს თვითონ ჩვენთანაც. უნდა გადამდგა, უნდა მოვითხოვთ ასევე გახარიას, რომელმაც შემოუშვა და შესაბამისად გომელაურს სუსის ხელმძღვანელის გადადგომას. ჩვენ საათნახევრის წინ მათ წაუყენეთ ულტიმატუმი. სამწუხაროდ მათი მხრიდან არის კვლავ სიჩუმე, რადგან მათ სათქმელი არაფერი აქვთ, მაგრამ სათქმელი გვაქვს ჩვენ. მეგობრებო, უამრავი ხალხი აქ შეკრებილი, ყველა ადამიანს აქ მყოფს თავისუფალ პატრიოტს გაქვთ თქვენი მოსაზრება, როგორ და რანაირად მივახციოთ გამარჯვებას. იმიტომ რომ ჩვენ ყველანი კარგად ვაცნობიერებთ, რომ აქ ჩვენ მოსულები ვართ გამარჯვებისთვის, რომ კრემლის დამქაშმა ივანიშვილმა უკანონად დაიხიოს თავისი აფრები, დახიოს და გვერდზე გადადგეს. ჯერჯერობით, მეგობრებო, მათი მხრიდან თქვენ ხედავთ არის სიჩუმე. მე არ დაგიმალავთ, გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ აქ ერთად უნდა მივიღოთ, არ არის ძალიან ადვილი. ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა ჩვენი ქვეყნის წინაშე. არც ერთი ჩვენთაგანი უკან დახევას არ ვაპირებთ, მაგრამ ამავე დროს უნდა გვესმოდეს, რომ პასუხისმგებლობა, პოლიტიკური პასუხისმგებლობა არის ივანიშვილზე, მაგრამ ჩვენი ადამიანური მოვალეობა თითოეული ჩვენთაგანის წინაშე, რომ ჩვენი მოთხოვნები, ჩვენი გამარჯვება იყოს მშვიდობიანი, ტკიცე, მაგრამ მშვიდობიანი. მეგობრებო, ძალიან მარტივი ტესტია. ამიტომ მე შემოგთავაზებთ ერთ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენ მივიღეთ თათბირით. რა თქმა უნდა, ეს არ არის არავისთვის დოგმა, მაგრამ მე უმორჩილესად მინდა გთხოვოთ, რომ მივყვეთ სწორედ ამ ტკიცე გზას. შეიძლება ვიღაცისთვის იყოს დამღლელი, მაგრამ აუცილებლად ეს უნდა იყოს ტკიცე. ეხლა გადავედით იმაზე, რის გაკეთებას ვაპირებ. მეგობრებო, მოთხოვნები არის ცნობი, ამას ემატება და სრულიად ცალსახა, რომ საქართველოში ცვლილებების დრო დადგა. საქართველოში მოწესდა ცვლილებები. ცვლილებები ხდება არჩევნებით. ჩვენ არ უნდა მივცეთ მისი მოპარვის საშუალება. ამიტომ გადადგეს ეს სამი პატიოსანი გვამი უმოკლეს ვადაში. დავნიშნოთ და შევცვალოთ პროპორციულ. ერთი თუ დიდმაცადეთ, რა არაქტიარა მაცადეთ. და თუ ეს არ შესრულდება, მე მიმალებს ისა, ვინც იმალებს ბოროს. ამიტომ ერთი თუ ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება თითოეულ ადამიანს, რა გაერკვეს, უნდა მას წინ წასვლა, უნდა მას ამ შენობაში შესვლა. აქ არ არის მარტო წინარიგები, აქ არის უამრავი ადამიანი. და თუ იქნება, გაიგონოს ივანიშვილმა, აი თუ უკანასკნელ რიგში მდგომი ადამიანი, აი იქით გალერეასთან მდგომი ადამიანები, ფაშასთან მდგომი ადამიანები, ვინც თქვენ გაბრაზება მოგიყვანათ, თქვენ არ მოგიყვანათ არც ერთმა პარტიამ აქ მოგიყვანა საკუთარმა ღირსებამ და მოგიყვანათ იმან, რა ცვლილებები უნდა დადგეს. და თუ ეს ცვლილებები არ დაიწყება დღეს, აი ამ პატიოსანი გვამების გადახალები, მაშინ თვითონმა თქვენთაგანმა, მე ისე ვიმეორებ, არა პარტაქტივმა და არავინ არ უნდა არ შევიდეთ შეცდომაში ჩვენი პარტაქტივის გადაწყვეტილებები. ხალხმა უნდა მიიღოს პირველ რიგში ისინი, ვინც მოვიდნენ ცვლილებებისთვის, მოვიდნენ გაბრაზებული და ითხოვენ ცვლილებებს და მზადარიან ბოლომდე წავიდნენ ამ ცვლილებებს. აღარ არის მეგობრებო, ამიტომ მოთხოვნა არის ძალიან კაფიო, ჩვენ დაშტას არ ვაპირებთ. ან ეს მოთხოვნები შეცვლდება, ან ჩვენ მივახცევთ რიგარეშე პროპორციულ არჩევნებს და აი ამ გადახანებულ ადამიანებს, და ჩვენ ვაიძულებთ მას და არაგონოს ნუ გამოცდის შენ მოთმინება.
მან შეო ჯანმოწმინებას იმიტომ რომ მოწმინება გვაქვს დიდი მაგრამ არ გაფათიებთ იმას რომ მეორე ხარისხოვან მოქალაქეებად გამოგაცხადე ამიტომაც გეუბნები არ მივიღებთ იმას რასაც ვითხოვთ და არ მასში თავის თავს დააბრალო აბსოლუტურად დისფუნქციური გახდება ეს შენობა და იმას რაც ყველა და არც ერთი პოლიციელი ამ წინააღმდეგობას არ გაუწევს ეს კარგად დაიმახსოვროს ჩვენ ყველაფერი გვინდა რომ შეიყვალოთ ისტრაფა მაგრამ საქართველო მისულია იმ წალკა საქართველოზე სადაც ნაჩქარები გადაწყვეტილებები ვერ მიიღება ამიტომ დღის ბოლომდე კიდევ აქვთ მათ ვადა შეასრულონ მოთხოვნები აი მერე უკვე ივანიშვილმა დააბრალოს საკუთარ თავს აგერ მე და აგერ თქვენ ეგრე უცხო ასე არ არის ეგრე ადამიანი